საგამომშვიდობო სატელეკომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში თქვენ ურევთ დღის ქრონიკას, ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი წარმოგიდგენთ. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ბორჯომში ახალი დიზაინის მოსაცდელები დამონტაჟდება. Telekompania Borjomi genderuli sakithebis gashukebistvis daajildoves. Khalakis tsentrshi ori akhali mosasdeli damontajdeba. Rustavilis kuchaze zveli konstruktsiis demontaji ukve moxta. Aseve akhali mosasdeli damontajdeba platoze. Imdinare samushaoebistvis tanxa, rogorc adgilobrivi, aseve tsentraluri byudzhetidan gamoiqo. Ქალაქის ცენტრში ამ ადგილზე ახალი მოსაცდელი დამონტაჟდება. ამჟამად ძველი კონსტრუქციის დემონტაჟი მიმდინარეობს. Ახალი დიზაინის კიდევ ერთი მოსაცდელი იქნება ამ ტერიტორიაზეც. მთლიანობაში სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 20,000 ლარი გამოიღო. ძალიან ძნელი იქნება მისი დაანპრევა, დააფუჭება, დაზიანება. ხა ეს ფაქტია. ამას არის განიქნება. ლითონის ლამაზი კონსტრუქცია იქნება და ზევიდან იქნება გადახურა. ანუ ხა გადახურაზე კიდე იყო ფიქრობთ რა გრიტი გავკეთებინა, გუნდა ლამაზი ყოფილიყო ის, მაგრამ ნახოთ, ფიქრობ რომ ცუდი არ გამოვალი. ასევე ახალი დიზაინის და უფრო ხარისხიანი კონსტრუქციის მოსაცდელი დამონტაჟდება პლატოზე. ამისათვის თანხა ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიღო. პლატოზე ახალი გაკეთება ის უფრო კაპიტალური არის, მძიმე კონსტრუქციის მოსაცდელი არის, რომელიც დაცული იქნება ყველანაირი მისგან გარემოს პირობებისგან, ეს იქნება ქარი თუ წვიმა თუ რაღაცა. დაუშვა ძალი დაამტროს მოძნელია მაგის დამტრობა. ბეტონის каркаსი შეიკრა იქ და არავითარი ბლოკი და ის ანუ კაპიტალურია. ესკიზის მიხედვით ახალი მოსაცდელი ასეთი დიზაინის იქნება. სარეაბილიტაციო სამუშაოები აქ მალე დაიწყება. საქართველოს მთავარი პროკურატურის ინიციატივით გასული კვირა ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კვირეულად გამოცხადა. კვირეულის ფარგლებში ოჯახში ძალადობის პრევენციაზე ლექცია ბორჯომში პედაგოგებისა და მოსწავლეთა მშობლებისთვის გაიმართა. ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კვირეულის ფარგლებში 28 ნოემბერს პროკურორმა დავით ჯინჭოლაძემ ბორჯომის ნომერ 6 საჯარო სკოლაში ლექცია ჩაატარა. ლექციაზე ოჯახური ძალადობა, მისი პრევენცია და დასჯადობა განიხილეს. შეხვედრა მოახდინეთ ქალაქ ბორჯომის 6 საჯარო სკოლის პედაგოგებთან და გარკვეულ ნაწილ მშობლებთან. შეხვედრის დროს განვიხილეთ პრევენციული ღონისძიებები, თუ როგორ შეიძლება თავიდან ავირიდოთ ქალების მიმართ ჩადენილი დანაშაული, ოჯახური ძალადობა. როგორც პედაგოგები და მშობლები აცხადებენ, შეხვედრა დროული იყო. ოჯახში ძალადობის აღმოფხვრისათვის მნიშვნელოვანი პირველ რიგში მოსახლეობის სათანადო ინფორმირებულობაა. ძალიან აქტუალური იყო დღევანდელი შეხვედრა და კმაყოფილები ვართ ქალბატონები და ზოგადად ეს უნდა იყოს ასეთი შეხვედრები ძალიან ხშირი ფართო საზოგადოებასთან, იმიტომ რომ უნდა მართლა სათანადო ყურადღება მიექცეს სამართლებრივ კულტურას ჩვენ საზოგადოებაში, სამოქალაქო განათლებას, ურთიერთობებს. თუ ქმედებაში არ გადავიდა, დარჩება გაყინულ მდგომარეობაში, ჩვენ მარტო ინფორმაციას მივიღებთ. ამიტომ უნდა დაიჯეროს ყველამ, რომ სიცავს სამართალი, უნდა გამკაცრდეს ჩემი აზრით მართლაც კანონი, არ იყოს მხოლოდ ჯარიმის შემოსაზრული, იმიტომ რომ გარკვეულად აი ცუდად ჟღერს, მაგრამ შიშის ფაქტორს აქ მნიშვნელობა. პედაგოგებთან და მშობლებთან შეხვედრა 1 საათი გაგრძელდა. Telekompania Borjomi genderuli sakithebis gashukebistvis daajildoves am temit etershi randomime tsutshi reklamis shemdeg daubrundebit. საბიტუმო მაღაზია მესხეთის ქუჩაზე, ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე გთავაზობთ პირველადი მოხმარების კვების პროდუქტებს. ყველაზე საუკეთესო ფასად ბორჯომში. ქალაქიდან გაუსვლელად თქვენ შეძლებთ შეიძინოთ: დიდი მოცულობის სიმინდის სეტი 4 ლარი და 80 თეთრი. მაკარონი 3 ლარი და 80 თეთრი. უმაღლესი ხარისხის ფქვილი 50 ლარად. ტომატი 2 ლარი და 20 თეთრი. ციციბურა 1 ლარი და 60 თეთრი. ბრინჯი ლარი და 40 თეთრი. ასევე ჰიგიენური მოხმარების ნივთები ყველაზე იაფად ბორჯომში. პირველი ხარისხის კვერცხი 24 თეთრი. დაზოგეთ დრო და თანხები. ესტუმრეთ საბიტუმო მაღაზიას. თქვენთვის საჭირო საქონელს ვერ იპოვით, უფრო დაბალ ფასად. ყოველწლიურად საქართველოში ასობით ქალი ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ხდება.
დადგები მარტო ამ პრობლემის წინაშე. ოჯახში ძალადობა ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. Სპეციალურად მომზადებული უბნის ინსპექტორები კონფლიქტური ოჯახების პერიოდულ კონტროლს, ანალიზს და შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. ოჯახური ძალადობისას დარეგე 112-ზე. ძალადობა დასჯადია. შინაგან საქმეთა სამინისტრო. რეკლამ შემდეგ დღის ქრონიკა ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ტელეკომპანია ბორჯომი გენდერული საკითხების გაშუქებისთვის ქალთა საინფორმაციო ცენტრმა დააჯილდოვა. ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისთვის თბილისში მედია მონიტორინგის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. სხვა მედიის წარმომადგენლებთან ერთად დიპლომით ტელეკომპანია ბორჯომიც დაჯილდოვდა. ქალთა საინფორმაციო ცენტრმა ჟურნალისტები გენდერული საკითხების გაშუქებისათვის დაასაჩუქრა. გამოვლინდა პრინციპში ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხად ზოგადად თანამშრომლობა მედიასთან, არა იმ ჭრილში, რომ დავუშვათ მივიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა გადაცემებში, როგორც ექსპერტებმა და როგორც ამ საკითხის, ასე ვთქვათ, გათვითცნობიერებულმა ადამიანებმა, არამედ უფრო მეტი გავიგოთ მედიის შიგნით არსებულ პრობლემებზე და მათ თავისთავად გაიგონ უფრო მეტი ქალთა საკითხებზე, ქალთა პოლიტიკური ჩართულობაც, ეკონომიკური დამოუკიდებლობაც, ქალთა როლი მშვიდობის პროცესში, ყველაფერი ეს მედიასთან ურთიერთობაში რეალურად ალბათ შეიძლება გაძლიერდეს მედიის ძალიან გათვითცნობიერებული და სწორი პოლიტიკის მეშვეობით. ქალთა საინფორმაციო ცენტრის პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის ფარგლებში ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში მედია მონიტორინგის შედეგების პრეზენტაცია თბილისში გაიმართა. კვლევის ობიექტი 7 რეგიონული და 7 ცენტრალური მედია ორგანიზაცია იყო. მედია მონიტორინგი არჩევნების პერიოდში 2 თვის განმავლობაში გენდერულ ჭრილში განხორციელდა. მედია ნაკლებ დროს უთმობდა განსაკუთრებით პრაიმ ტაიმში გენდერულ თემატიკას, უფრო მეტად რეაგირებდა ისეთ ახალ ამბებზე, რომელიც არა პირდაპირ უკავშირდებოდა საარჩევნო გენდერულ თემას, არამედ უბრალოდ უკავშირდებოდა, ვთქვათ, ქალებს. ასევე გამოიკვეთა, რომ რეგიონული მაუწყებლები უფრო მეტად ცდილობდნენ საარჩევნო გენდერული თემატიკის, ვთქვათ, წინ წამოწევას. სახეზეა ძალიან ზედაპირული გაშუქება და არაერთსებითი საუბარი საკითხზე. ასევე ცოტა განსხვავებული აჭარის მონაცემი, იმიტომ ტელეკომპანია აჭარა ასე თუ ისე ახერხებდა გენდერულ ჭრილში გაეშუქებინა საარჩევნო პრობლემატიკა. კერძო მაუწყებლობს რაც შეეხებათ, აქ არსებითი პრობლემები გამოიკვეთა უფრო გასართობ შოუებში, რომელიც აზრიელებენ გენდერულ სტერეოტიპებს და ახარისებენ ქალთა დისკრიმინაციას. რაც შეეხება რეგიონულ მაუწყებლობს, აქ უფრო დადებითი ტენდენცია აქვს, იმიტომ რომ არხები ცდილობდნენ ეპოვათ განსაკუთრებული თემები, ისეთი თემები, რომლებიც ეხმარებოდა არასწორი სტერეოტიპების ნგრევა საზოგადოებაში. იმის გამო, რომ მედიას გადამწყვეტი როლი ენიჭება საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაში, შეხვედრაზე გამოითქვა იმედები, რომ მედია საშუალებები გაუმჯობესებენ გენდერული საკითხების გაშუქების ხარისხს, რისთვისაც ერთობლივი მუშაობაა საჭირო. ახლა კი ვნახოთ, როგორი ამინდი იქნება ბორჯომში ხვალ და მომდევნო დღეებში. ხვალ 2 დეკემბერს ბორჯომში სინოპტიკოსები თოვლს პროგნოზირებენ. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 1, მინიმალური კი -3 დაფიქსირდება. დილიდან ღრუბლიანი ამინდი იქნება, მაქსიმალური ტემპერატურა -2 გრადუსი. მზედაღრუბელი იქნება 13 საათზე, ტემპერატურა 0 გრადუსი. ღრუბლიანობა შენარჩუნდება 16 საათზე, სითბო 1 გრადუსი. საღამოს ტემპერატურა დაიკლებს -3 გრადუსამდე. 22 საათზე კი 0 გრადუსი სითბო იქნება. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, მცირე ნალექი ამოსალოდნელი 3 დეკემბერსაც. სითბო 2 გრადუსი დაფიქსირდება. ნალექი შეწყდება 4 დეკემბერს, ტემპერატურა 3 გრადუსი. 7 გრადუსამდე მოიმატებს სითბო 5 დეკემბერს. 4 გრადუსი იქნება 6 დეკემბერს. 7 დეკემბერს კი 5 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.